მა ჩვენ მეზობელიც იალა როა ეგ და ორსულო შემთხვევით და რა ვქნა? მოგივიდა 24 საათი თამაშობ შეკდიდა ბავშვო. ყავა მოიტანე? დამოვიწყდა. ეგ იმიტომ 24 საათი თამაშობ სუსიხარ. დე კუჩი მткиვა სასტიკად და ხო არ იცი რა ვქნა? რო თამაშობ 24 საათი და კომპიუტერში რო იდეო რასაბრალებს გეიმინგს იმას რომ არაფრის მომცემი უპერსპექტივო ფუჭი დროის კარგვაა ბავშვებისთვის იწვევს დეგრადაციას წელის და კიდურების ტკივილებს აუარეს მსხედველობას და ზრდის აგრესიას არის თუ არა ესე სინამდვილეში კი არა ან ნაწილობრივ ფიქრობ უფრო დეტალური და ამომწურავი პასუხი ჯობია ასე რომ თუ შეხარ პატარა და მშობლები თამაშებს გიშლიან ან უკვე დასრული ჩამოყალიბებული გეიმერი მაგრამ ამას ვერ ამხელ იმიტომ რომ კოლეგა თანამშრომლებისგან და ძმაკაცებისგან ბულინგის გეშინია მაშინ ეს ვიდეო შენთვისაა თამაშები ბავშვებისთვისაო და კი ბატონო არსებობს უამრავი თამაში, რომელიც გათვლილია შედარებით მცირეწლოვან აუდიტორიაზე, როგორც შესაბამისი ფილმები, სერიალები ან მუსიკა, მაგრამ ასევე არსებობს უამრავი თამაში, რომელიც გათვლილია ზრდასრულ აუდიტორიაზე და ესეთი თამაშები პატარებს უბრალოდ არაინტერესებთ, იმიტომ რომ სიუჟეტი არის ძალიან რთული და დიდური. ესეთი თამაშების კატეგორიაა AAA და ესეთი თამაშების ფასი არის შედარებით მაღალი, პატარებს კი მაინცდამაინც მოგეხსენებათ, რომ ბევრი ფული არა აქვთ. ესეც რომ არ იყოს, ნახოთ რამდენიმე თვალსაჩინო მაგალითი. ჩემი კოლეგა, თავთვლებინა ვინდიზელი, Warcraft-ს და Call of Duty-ს უბერავს. ამურების პერი და უბრალოდ ძალიან მაგარი როკერი ოზი ოსბორნიც Warcraft-ის ფანატია. რიანა Guitar Hero-ს გადამკვდარი მოთამაშია. მილა იოვოვიჩმა ბოროტების სავანეში მონაწილეობა მხოლოდ იმიტომ მიიღო, რომ Resident Evil-ზე ეკეტებოდა და დღეში რამდენიმე საათი თამაშობდა. ჩემი ბავშვობის სული ფანტაზიების დედოფალი Megan Fox-ი Mortal Kombat-ს ვთვნის ონლაინში. Elon Musk-ი ხო საერთო წყალწაღებული გეიმერი ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. ეს კაცი თამაშობს აბსოლუტურად ყველაფერს, თან მეგობრებთან ერთადაც არა და მარტო ურჩევნია, იმიტომ რომ როგორც თვითონ ამბობს, თამაშებში ბოლომდე ჩაიძიროს და მიიღოს მაქსიმალური სიამოვნება. ეს ადამიანები, რომლებიც მე ახლა ჩამოთვალე, არ არიან იშვიათი გამონაკლისები. თითქმის ყველა ცნობილი ადამიანი რაღაცას თამაშობს, ასე რომ შეგიძლია შეიძლება შეიძლება მოიძიო, რას თამაშობ შენი საყვარელი სელებრიტი და დაწერო კომენტარებში. მაგრამ თავარი კითხვა ის არის, შეიძლება თუ არა ამ ადამიანებს უწოდოთ არასერიოზული, უნიჭო და წარუმატებელი. რა თქმა უნდა, არა, ეს ყველაფერი არის პირიქით, ბევრად უფრო პირიქით, ასე რომ ასაკოა გეიმერებს, ნუ აბულინგებთ, ბიჭო და გოგოს. მე ზოგადად ძალიან მშვიდ და გაწონასწორებულ ადამიანად ვითვლები, მაგრამ როცა მესმის განცხადება, რომ თამაშები არაფრის მომცემი და უპერსპექტივო ფუჭი დროის კარგვა, მიჩნდება სურვილი, რომ ამ განცხადების ავტორს ერთი თავზე კარგად წაუთაქო და რატო. იმიტომ, რომ განვითარებულ ქვეყნებში მშობლები ძალიან ხშირად საკუთარი შვილებისთვის ქირაობენ რეპეტიტორებს, რომლებიც მათ თამაშებში ამზადებენ, ისევე როგორც ქიმიაში, ფიზიკაში ან ისტორიაში. შეიძლება იფიქრეს, შიქო რა გამხალსო, მაგრამ რეალურად შეკარა აქვს, იმიტომ რომ გეიმინგ ინდუსტრიაში გაცლებით ბევრად მეტი ფული ტრიალებს, ვიდრე ფილმებში და მუსიკაში ერთად, ასე რომ ძალიან მომგებიანი, სარფიანი საქმეა. თუ გამოხვალ კარგი გეიმერი პროფესიონალური დონი შეძლო მონაწილეობა მიიღო კიბერსპორტულ ღონისძიებებში, რომელთა საპრიზო ფონდებიც არის მილიონობით დოლარი. გასაგებია ისიც, რომ ყველა ჩემპიონი ვერ გამოვა, მაგრამ არც ყველა იმ ბავშვის გამოვა აინშტეინი, ვინც ფიზიკაში ემზადება. ისე რა, ფიზიკის ცოდი, მაქსიმუმ შეიძლება გახდე ალბათ სკოლის მასწავლებელი, მინიმუმ კი დიპლომიანი ტაქსისტი მანქანის გარეშე. როცა ისე რა გეიმინგით, სხვა რო არაფერი შეგიძლია დაიწყო სტრიმინგი და საქართველოსიც კი არასულ სლოვანი სტრიმერები ბევრად მეტ ფულს გამოიმუშავებენ, ვიდრე სოლიდური ასაკის მამაკაცები სერიოზულ სამსახურებში. მეორე მიზეზი. თითქმის არავინ არ თვლის, რომ ფილმები, თეატრი და მხატვრული ლიტერატურა, რომლებიც რაღაც ისტორიას გვიყვება, არის დროის უაზრო და ფუჭი კარგვა. არა და რა თქმა უნდა, თამაშები გამოდის სისულელე. თამაშებიც გვიყვება ისტორიას და ფილმებისგან და წიგნებისგან განსხვავებით, თამაში მოყოლილი ისტორიაზე, შენ როგორც მოთამაშე, შეიძლება მოახდინო უშუალო გავლენა და ისტორია განვითარდება იმის მიხედვით და ისე, რა გადაწყვეტილებებსაც შენ მიიღებ. მე პირადად არ ვარ გეიმერი და დიდად არაფერს არ ვთამაშობ, მაგრამ ძალიან მომწონს თამაშებში მოყოლილი ისტორიები და არაერთხელ მაქვს დანახი მაგალითად God of War-ის და Injustice-ის storyline-ები, ანუ უშუალო თამაში მოყოლილი ისტორია ამ ძალადობის და საზიზღრობების გარეშე. და პირადად ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ბევრ ფილმს და წინსაც მირჩენია. მესამე მიზეზი.
ხშირ შემთხვევაში გეიმერები, რომლებიც კომპიუტერით თამაშობენ და არა კონსოლით, ძალიან კარგად ერკვევიან ამ კომპიუტერებში, იმიტომ რომ უწევთ შიგადაშიგ, რომ მაგალითად დაშალონ ვიდეო ბარათი გაწმინდონ, შეუცვალონ თერმოპასტა, გაწმინდონ და ასევე კვების ბლოკი და თერმოპასტა, შეუცვალონ პროცესორს, უწევთ საკუთარი მოძველებული ნაწილების, რომლებიც უკვე ვეღარ, ესე ვთქვათ, კაჩავენ თანამედროვე თამაშებს, უფრო ახლებით შეცვლა და ასევე ერკვევიან იმაშიც, თუ რომელ კომპიუტერის ნაწილს რა შეუძლია რეალობაში თამაშებში და რამდენად კარგად იმუშავებენ ეს ნაწილები ერთმანეთთან და ხომ არ იქნება ეგრეთ წოდებული ბოტლნეკი. ესეთი ამომწურავი და კარგი ცოდნა ხშირ შემთხვევაში კომპიუტერის ხელოსნებსაც კი არ აქვთ. გონი ეს არგუმენტები რაც ჩამოთვალეს საკმარისზე მეტია იმისთვის, რომ გეიმინგის მიმართ სკეპტიკურად განწყობილმა ადამიანმა მეტნაკლებად აზრი შეიცვალოს, მაგრამ სულ ეს არ არის და კიდევ რა ხდება. ფაქტიურად არც ერთი თამაში არ ითარგმნება ქართულად და გიწევს ამ თამაშის ინგლისურიდან რომელიღაც უცხო ენაზე გავლა და თავისთავად პროცესში გესწავლებინება და ზუსტად ამის დამსახურებაა ჩემი აზრით, რომ ქართული გეიმერების უმრავლესობა ფაქტიურად მშობლიურივით იცის ინგლისური. If you cannot play, shut up and play, motherfucking, ha? Salamon bitch, блядь. მაგრამ გეიმინგმა შეიძლება ინგლისურის გარდა ბევრი სხვა რამე გასწავლოს. არსებობს უამრავი თამაში, რომელიც ისტორიულ მოვლენებზეა დაფუძნებული და ის მოვლენები, რომლებიც თამაში ვითარდება, 100% სიზუსტით ასახავს რეალურ ისტორიულ მოვლენებს. ამას გარდა თამაშებმა შეიძლება გასწავლოს ფიზიკა, მათემატიკა, გეოგრაფია და ასე შემდეგ. თუმცაღა უნდა აღნიშნოთ ის მომენტიც, რომ ყველა თამაში ესეთი არ არის, არსებობს უამრავი თამაში, რომელმაც შეიძლება მართლა დაგაშტეროს, მაგრამ უნდა გამიჯნოთ ეს ყველაფერი ერთმანეთისგან ერთქვაში, არ უნდა მოხარშოთ და თქვათ, როგორც არის რეალურად, რომ არსებობს ბევრი თამაში, რომელიც რაღაცას გასწავლის, განვითარებს და არსებობს ასევე ძალიან ბევრი ნაგავი და ტრეშიც. გეიმინგზე ამბობენ, რომ თვალებს ტკენს და მხედველობასაც აფუჭებსო, მაგრამ თვალდესეც არ არის და მოდი უცებ გავერკვიოთ რა ხდება. მეცნიერულად დამტკიცებული ფაქტია, რომ ის ადამიანები, ვინც თამაშობენ ექშენ თამაშებს, სადაც მოვლენები ძალიან სწრაფად ვითარდება და პატარა დეტალებიც არის შესამჩნევი, უფრო კარგად ხედავენ ახლოდან, უფრო სწრაფად აღიქვამენ დეტალებს და თვალის რეაქცია არის უკეთესი. მაგრამ არის მეორე მომენტიც, თუ კომპიუტერთან უამრავ დროს ატარებ, მანდიდან არ დგები, შეიძლება თვალი გაზარმაცდეს და შორის მხედველობა დაგაკლდეს. იმისთვის, რომ ესე არ მოხდეს, საჭიროა შიგადაშიგ რამდენიმე საათში ერთხელ, 1-2 საათში ადგე, გახვიდე მაგალითად აივანზე ან მიხვიდე ფანჯარასთან და შენი მზერა მიმართო იმ ობიექტისგან, რომელიც არის ყველაზე შორს. თუმცა მეორე მხრივ თამაშები რაშუაშია, შეიძლება HD კომპიუტერთან ან ტელევიზორთან ძალიან ბევრი ხანი აკეთებდე სერიოზულ საქმეს ან კითხულობდე ელექტრონულ ბიბლიას, მაგრამ თუ არ ადგები შიგადაშიგ და შენ ზერას არ მიმართავ რაღაც შორი ობიექტისგან, აბსოლუტურად იგივე დაგემართება, რაც დაგემართებოდა, რომ იგივე დროის განმავლობაში გეყურებინა რაღაც თამაშისთვის და რაღაც თამაში გაგეულო. ის რომ კომპიუტერული თამაშები იწვევს წერილს და კიდურების ტკივილებს, უკვე ძალიან გაცვეთილი თემაა და ამ საკითხზე ტელევიზიებშიც კი წუხან შეგნებული და ძალიან დიდი დეიდა ქალები და ბიძა კაცები, მაგრამ მეორეს მხრივ, რა შუაშია კომპიუტერული თამაშები? წელის ტკივილი ჩნება იმიტომ, რომ ჯდომის პოზიცია არის არასწორი. კომპიუტერთან ჯდომი შენ შეიძლება ატომშლიდე, მაგრამ თუ არასწორად ზიხარ, ბუნებრივია გეტკინება ეს წელიც და კიდურებიც. იმისთვის, რომ შენმა ბავშვმა კომფორტულად იგრძნოს თავი, არ ეტკინოს წელი, ადექი და უყიდე ნორმალური გეიმინგ სკამი ან ჩვეულებრივი სკამიც, მაგრამ ასწავლე, როგორ დაშტეს სწორად იმისთვის, რომ არ იქნეს შემდეგ ეს დამატებითი პრობლემები. კიდევ ერთხელ ფიქრობ, რომ ის პრეტენზია, რომ წელის კეილს იწევს, წაუყენო თამაშებს, ფიქრობ, რომ არის ძალიან არასწორი და უსამართლო. თამაშებმა ასევე შეიძლება განავითაროს გუნდური მუშაობის უნარი და ლიდერული თვისებები. რა თქმა უნდა, საუბარი ეხება მრავალ მოთამაშეა გუნდურ თამაშებს, იმიტომ რომ აქ საჭიროა სტრატეგიის შემუშავება, დაგეგმვა და კონკრეტული მოვალეობების გადანაწილება გუნდის წევრებზე. რა თქმა უნდა, ასევე თამაშები ავითარებს ძალიან კარგად ხელის მოტორიკას. ამბობენ იმასაც, რომ კომპიუტერული თამაშები იწვევს აგრესიის მომატებას, მაგრამ ის, რომ უშუალოდ თამაშები იწვევს აგრესიის მომატებას, მეცნიერულად არ არის დამტკიცებული, ხოლო რაც შეეხება წაგება ნებისმიერ თამაშშიც იწვევს აგრესიას, არა აქვს მნიშვნელობა ეს კარტი იქნება ნარდი, დომინო, ფეხბურთი თუ სლოტები. გეიმინგის გავლენაზე სალაპარაკო კიდევ ბევრია, მაგრამ ეს ვიდეო ისედაც ძალიან დიდი გამოვიდა. თუ გაინტერესებს ამ თემის გაგრძელება და მეორე ნაწილი, აუცილებლად დაწერე კომენტარებში და არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა, რომ არ გამოტოვო შემდეგი ახალი კიდევ უფრო საინტერესო ვიდეოები.